ბარბარე, ლუკა და ნატალი ახალციხეში, ეგრეთ წოდებული ტოლვილების დასახლების მიმდებარედ მინდორზე შეიკრიბნენ. Ამბობენ, რომ მსგავსი ღია სივრცე ხელსაყრელია იმისთვის, რომ ფრენბურთის მოედანი მოაწყონ. Ამ ეტაპზე ქალაქ ახალციხეში ფრენბურთის მოედანი არ აქვთ. Ამ სპორტით დაინტერესებული ახალგაზრდები ან ფეხბურთის მოედანზე, ან მინდორზე თამაშობენ. Მუნიციპალიტეტში არ არის მწვრთნელი და არ ფუნქციონირებს ფრენბურთის შემსწავლელი კლუბი. ახალციხეში გვაკლია სპორტული კლუბები, როგორიცაა ფრენბურთის კლუბი და გვაკლია ტრენერი, რომელიც შეგვასწავლის ამ სპორტის სახეობას და შემდეგ იქნებ ვიესპარეზოთ საქართველოს მასშტაბით და გამოვაჩინოთ ახალციხე, როგორც კარგი პროფესიონალური გუნდი ფრენბურთის სპორტში. რა გეგმა აქვს ახალციხის მერიას და აპირებენ თუ არა ახალგაზრდების ინიციატივის გათვალისწინებას და მოედნის მოწყობას? უწყებაში გვითხრეს, რომ გეგმავენ ახალციხეში არსებული სპორტსკოლის რეაბილიტაციას, სადაც მოაწყობენ ფრენბურთის მოედანს. კონკრეტული თარიღები ამ დროისთვის უცნობია. რატომ არის მნიშვნელოვანი ფრენბურთის განვითარება რეგიონებში და ამ სპორტის პოპულარიზაცია? გვესაუბრება საქართველოს ფრენბურთის ეროვნული ფედერაციის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი თამარ გიორგობიანი. მისი განვითარება ხელს უწყობს მოზარდს, რომ გაიზარდოს სიმაღლეში, ჩამოუყალიბდეს სწორად, ასე ვთქვათ, კუნთები და შეძლოს, რომ უფრო გამყარებული ფიზიკური შესაძლებლობები ჩამოუყალიბდეს უკვე მომავალში. სანამ შესაბამისი ინფრასტრუქტურა მოეწყობა, ახალგაზრდებმა ფრენბურთის სათამაშოდ მოედნის იმიტაცია გააკეთეს. მათ ჩვენ შევუერთდით და ფრენბურთიც ვითამაშეთ.